ზერგი. დავხატეთ. უკვე დახატეთ. მადლობა. დიდი მადლობა. გამარჯობა გიო. როგორ ხარ? მე კარგად, შენ? აი აქედან, აი აქედან. აქ მუსიკა იქნება აუცილებლად. აუცილებლად ალექსანდრე, ჩვენ ხო მოვილაპარაკეთ. იქნება, აბა რა. გან. ეს აყრილია, ხო? ხო არა. არა, ეს არის. რა მაგარია? კი. ორი ნახატი წეს წამოვიდა. ლამაზი მზე არის. აი. აი აღარ. აჩვენე. გუშინ იყო 21 მარტი, საერთაშორისო დღე დაუნის სინდრომის. მთელ მსოფლიოში აღინიშნება ძალიან ესე მხიარულად, თავისი ფერადი წინდებით. ჩვენ გადავწყვიტეთ დღეს მოგვეწვია ბავშვები, არის აქ მხიარულება, ძალიან კარგი განწყობა, აი ხატავენ კიდეც. და ვთვლი, რომ ამ ბავშვების ინტეგრაცია გარემოსთან არის აუცილებელი, ისევე როგორც მთელ მსოფლიოში, ყველა განვითარებულ ქვეყანაში. ძალიან თბილი და სასიამოვნო შეხვედრა გამოგვივიდა, მე ვფიქრობ, მე თვითონაც გავიხსენე ბავშვობა და ვხატავდით ერთად ბავშვებთან ერთად. ამ ბავშვებს სჭირდება ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის გვერდში დგომა, სითბო და მზრუნველობა და ისინი არიან ისეთივე წევრები ჩვენი საზოგადოების, როგორც თითოეული ჩვენთაგანი.